მოგესალმებით. გასულ ღამეს ბათუმში, ცენტრში, ჯორჯიაშვილის ქუჩაზე სახთან დაუწვის მანქანა ჩემ დიდი ხნის თანამებრძოლს, მეგობარს დავით მანჯავიძეს. დათო არის ჩემი თანამებრძოლი ჯერ კიდევ ვარდების რევოლუციის დროიდან, ასლან აბაშიძის რეჟიმთან ბრძოლის პერიოდში ეს გვერდში მედგა ყოველთვის და ეხლაც იზიარებს ჩვენ მსოფლმხედველობას და ბუნებრივია მეხმარება იმ საქმეების, იმ მიმდინარე პროცესების, ძალიან მძიმე პროცესების გაშუქებაში და გამოძიებაში, რომლებიც ვითარდება აჭარაში. ეს ძირითადად ეხება იქ ქურდული სამყაროს კრიმინალების და პოლიციის წარმომადგენლების შეზრდას ერთმანეთში და მასობრივ ტერორს მთელი აჭარის ტერიტორიაზე და იგივე მეთოდით გაუსწორდნენ მასაც, რაც აპრობირებულია, მოიხსენებათ სამი დღის წინ ზუსტად ესე დაწვეს ერთ-ერთი ბიზნესმენის მანქანა, მანამდე საწყობები დაუწვეს ადამიანებს, რომლებიც შიშისგან ჯერჯერობით ამას ვერ ამბობენ, ამაზეც მუშაობდით. ჩვენ მოიხსენებათ პროკურორს დაუწვეს მანქანა ერთი წლის წინ, რომელმაც ქურდ ლავასოღლის მიუსაჯა თავის დროზე სასჯელი და ის საქმეც არ არის ჯერჯერობით გამოძიებული ისევე, როგორც ბიზნესმენის მანქანის დაწვის საქმე. არსებობს კადრები, ანუ თავხედურად მოხდა დანაშაული, კამერა დგას პირდაპირ სახლთან, ამ კამერის წინ მოქმედებდა დამნაშავე, მას კაპიშონი აქვს ჩამოფარებული, ასხამს ბენზინს და უკიდებს ცეცხს მანქანას, მისი მანქანაც ჩანს, ეს არის ეს კლასის მერსედესი, ნომრები არ სანომრე ნიშნები არ ჩანს, თუმცა გარწმუნებ, თუ დაკავება სურთ ამ პიროვნების, პრობლემას არ წარმოადგენს სხვა კამერებში, რომლებიც მრავლად მიმდებარე ტერიტორიაზე გაუჩნდება აუცილებლად სანომრე ნიშნების და ეს პიროვნებაც, მაგრამ თვითონ ფაქტი, რომ ის ესე დაუფარავად კამერის წინ მოქმედებდა, მე მარწმუნებს, რომ ესეც შეთანხმებულია ადგილობრივ პოლიციურ სტრუქტურებთან. მე მესმის, რომ ეს არის თქვა ჩემს მიმართ გაკეთებული მოქმედება, გამომდინარე იქიდან, რომ სხვა პირადი მტრები დათო მანჯავიძეს არ ყავს, ის საკმაოდ უკომპლექტო ადამიანი არის, მინდა მივმართო ქურდულ სამყაროს კრიმინალებს და მათთან შეზდილ პოლიციის წარმომადგენლებს. ასეთი მოქმედებებით ვერაფერს ვერ მიაღწევენ, ჩვენ გეგმებს იოტისოდენათაც ვერ შეცვლიან, ჩვენ ვიქნებით დაუღალავები, მიზანმიმართულები, 24 საათი ვიმუშავებთ და მათ ჩამოვაცილებთ საბოლოოდ საზოგადოებას, ამ ქვეყანას აღმოფხვრით, ისე რომ არც არასდროს აღარ გაახსენდეს არავის. და ასევე მიმართავ ამ ქვეყნის ფაქტობრივ მართველს, ივანიშვილს, ღარიბაშვილს, სამაზაშვილს, კალაძეს და სხვებს, რომლებმაც მიიყვანეს ქვეყანა იქამდე, რომ შეკვეთილი მკვლელობებით და კერძო საკუთრების გადაწვით ურთიერთობების გარკვევა სამწუხაროდ ყოველდღიური მოვლენა გახდა საქართველოში. ისინი აუცილებლად მიიღებენ განაჩენს ხალხის მხრიდან უახლოესი არჩევნების დროს.